9 ნოემბერს თბილისში საქართველოს თასის პირველობა გაიმართა კუნგფუ სანდაში. Ტრადიციული ტურნირი რიგმის საჭედაო კომპლექსში მიმდინარეობდა. Შეჯიბრებები საქართველოს კუნგფუს ეროვნული ფედერაციის ეგიდით ჩატარდა. Მასში მონაწილეობა საქართველოს ყველა კუთხის ორთაბრძოლების 25-მა კლუბმა მიიღო. 152 მონაწილე 27 წონით კატეგორიაში იქნენ გადანაწილებული, რომელთა შორის 15 გოგონა ასპარეზობდა. Ტურნირში მონაწილეობა მიიღო ასევე ირანის 3 სპორტსმენმა. Შეჯიბრებებს წინ საზეიმო გახსნა უძღოდა, სადაც მონაწილეებს ფედერაციის ხელმძღვანელი ოლეგ ფანჩულიძე და ირანის გუნდის ხელმძღვანელი მასუდ ჯაფარი მიესალმნენ და სპორტსმენებს წარმატებები უსურვეს. აქვე გაიმართა ასევე საჩვენებელი გამოსვლები სხვადასხვა სტილში. აღნიშნულ ტურნირზე ტყიბულის 3 გუნდით იყო წარმოდგენილი. ტყიბულის კლუბ რატისთან ერთად შეჯიბრებაზე იმყოფებოდნენ მუხურისა და ტყიბულის კარატეს სკოლები. საკმაოდ დაძაბული ნახევარფინალური და ფინალური ორთაბრძოლების შედეგად კლუბ რატის სპორტსმენებმა ბრწყინვალე დიასპარესეს და 6 პირველი ადგილი მოიპოვეს, რის შედეგადაც ისინი 25 კლუბ შორის გუნდურ ჩათვლაში პირველ ადგილზე გავიდნენ. Სპორტსმენების შესაბამისი ხარისხის მედლებითა და დიპლომებით დაჯილდოვდნენ.